ეხლა თუ მართლა ექიმები ამოვიდა და კახელები დაიწყა კახელი ექიმი. ოჯახი გადასარევია. მეტი რა უნდა ამოსულიყო არაჩვეულებრივი ოჯახი წევრები გვიდგან ან აქ მამაშვილი. გუგა, ოჯახზე კი ვიცი თუ ამრავი რამე კი გვაქვს მოსაყოლი, მაგრამ ის მოყევი იმაზე რომ ყვევი ხოლმე ზღვაზე რო წეს. ის შენ რო გიყარს? ქალებზე. ზღვაზე წეს და შენ რო წეს ხოლმე. ეგ დილას რომ მოგიყევი, ეგ ეხლა ბოლომდე მამაშვილობა პრინციპში არ არის, მაგაზეც ბევრი ანეკდოტი ვიცი, მაგრამ არა, მაინდა მაინც მამაშვილობა ნუ ხნიმ. მაშინ мама? შენ გაგვაცინე და რაც გინდა. ნუ ეს ხალი და კაცი რა, ოჯახი ხლა ცოლქმარი ცოლქმარი პლაჟზე წანან ბედნიერად და ეს კაცი კი აქ თავზე ხელი ამოდებული ათვალიერებს ამ ქალებს და გამოიარა ლამაზმა ქალმა პაატა და ახედა გამოხედა ათვალიერ ჩაათვალიერა და ეს სოლი დაიბოღმა და ეუბნება აი კიო ეხლა უყურებო მიღე გაგზე გაგზე ნიჩემდები ანეგდოტა კიო უყურებო ეხლა მკერდი ლამაზი აქო ვერაფერს სიტყვიო სახე ლამაზიო ტანიო მარა ტვინი არ ეკნება მაგასო, რა ტვინი უნდა კონდესო და ე ტვინსო თქვენა ვარა кай ხო кай кай მაგარი შეიძლება არი ნერვულო თუ გვაქვს ხო ხო მაგარი შენ ვიცი რომ ერთები არის და ტუზე არის ნერვულო და გო ცოტა გემერი ეხა შენ უნდა გააგზელო ოჯახსა შენც რამე უნდა მო დაუოჯახებელი ბიჭი არის რა ერთი სოალი შენაირი და ჯერ არ აქვს სოლი გეგმაშტაბ სუბუკი ყოფაქცევის სტუდენტი არის და სუბუკი ყოფაქცევის გოგო აყავს სახლში რა და ეს გოგო ეუბნება რომ დაიღო. სუბუკი წონით სუბუკი? არა, мама რაცო. ეს გოგო ეუბნება რომ მალე მორჩებიო და მესამე კურსზე ვარ და მალე მორჩებიო. ეგეთი შემოგაწიეს. გიგრები ხარ. კარგია, კარგია. ახლა თქვენ ყველას ნერვიულობთ რა. შეიძლება კაცო, ისეთი უბნელები ხარ თქვენ. იქ ძალიან მაგარი იუმორია, ესეთი კლასიკური იუმორი რა. რა მაგარი ხალხი იყო იქ და რა მაგარი ამბები ვისი ჯერ აჩამოთulis მაგ ხალხს მაგრამ აი იგრძნობა კიდე ხა ვაკეს ხო კიდე განსხვავებული იუმორი აქვს ხო აი რომ ეძახით ხოლმე ქალაქს და ქალაქური იუმორი და ესე ვერა ვაკე ხო ნუ თავისთავად ხო აქ ისეთი სხვანაირი იუმორი ამიტომ აი ზუსტად თქვენ ხა შეიძლება ვერ ამჩნევთ მაგრამ ისე იქცევით რომ თავი ვაკელი მგონია